გოგონა ოთახში ლამას ატევდა ძუსხი და სიცივეთი მასოც ნებას არტმევდა გულში რაც ჰქონდა წმინდა თან ქუჩაში მთელი ღამე წვინდა ხოლო ბები მთელი წვინდა გარბის სახლიდან დავიდეთ, დავიდეთ, ერთად ვიაროთ სამზომი ჩართული ეს რო გადავიაროთ ამომო მეცი ხელი ერთად ხოთნა ხომ არ არის ნელი თუ წელი გავიდა ძველი ვიწყებ სახლიდან Edit.